Давай, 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 ყველა ერთად ვაჩვენთ დაბადების დღეს და ძალიან დიდი იმედი გვაქვს ყველაზე, კაი 2-3 დღეში უკვე ბაჩვენ ჩვენთან ერთად. დღეს ბაჩო ახალაიას მეგობრები და მომხრეები და ის კალკულირებს ვინც მას თანაუგზნებ შეკრებილი არიან, რათა მიულოცონ მას დაბადების დღე და ვისაუბროთ რა შეიძლება მალე და რა შეიძლება ცოტა ხანში ბაჩო ახალაია გამოვიდეს თავისუფლებაში და კლავაც გააგრძელოს ეროვნულ ინტერესებისთვის მოღვაწეობა. მე რაღაც ალექსანდრე ახალაია ოკე ვერნაი დაამოწურა ყველა. დღეს არის ბაჩო ახალაიას დაბადების დღე, შეკრებილები ვართ, მის თანამებრძოლები, მეგობრები, უბრალოდ ხარდაჭერები. მოვოცავთ სამწუხაროდ აქედან, მაგრამ სხვა ხელმოვალში პირადად მოვოცავთ რამოდენიმე დღეში ალბათ და ამ ჩვენი გულისდივით ასე ვთქვათ, მინდა გამოხატოთ მისი გულისდივობა. არა მარტო ჩვენ და მეგობრებმა, არამედ უცხო ხალხმა, რომლებიც უბრალოდ ის ხარდაჭერები არიან და ზოგადად აღშეიგნებენ და